Socio-économique უფლებების დაცვა და მისი ხელშეწყობა საქართველოში საიას გორის ოფისში პროექტის პრეზენტაცია მოეწყო. Სოციალურად დაუცველი მოსახლეობა, ქალები, იძულებით გადაადგილებული პირები და საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ადამიანები, ასევე მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები. Ეს ის ძირითადი ჯგუფებია, რომელთანაც მოხდება პროექტის ფარგლებში მუშაობა. Ნოვაცია, რომელიც პროექტის ფარგლებში დაიგეგმა, ეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს. Ლავრჩება ძალაში ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობის მიმართულება იურდიული დახმარების, უფასო იურდიული დახმარების მიმართულება, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსა და საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მიმართვის თვალსაზრისით. Ერთ-ერთი ინოვაცია, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში იქნება განხორციელებული ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების ხელშეწყობა სოციალური დაუცველი მოსახლეობა, ეს არიან ქალები, დასაქმებულები შრომით უფლებებიდან გამომდინარე, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიის და ნიძულებით გადაადგილებული პირები, ესენი არიან კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფლის მაცხოვრებლები იმ უფლებების დარღვევის ნაწილში, რაზედაც გვაქვს უკვე საუბარი, ეს არიან მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები. Შეხვედრაზე აღინიშნა, რომ პროექტის ფარგლებში იგეგმება შეხვედრები მოსახლეობასთან სოციალ-ეკონომიკური ცნობიერების ამაღლების კუთხით. Ფიქრობ, რომ პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხელშეუწყობს რეგიონში მცხოვრები სხვადასხვა პირების სოციალურ-ეკონომიკური უფლებების დაცვას და მათ განვითარებას. Შეგახსენებთ, რომ საიაში პროექტის სახელწოდებით ყველაზე მოწყვლადი ჯგუფების სოციალურ-ეკონომიკური უფლებების დაცვა პრეზენტაცია მოეწყო, რომლის ხანგრძლივობაც 2 წელია.